სამწამდ ავტოსაგზაო შემთხვევა რამდენიმე დაღუპული და ათეულობით დაზარალებული. ეს არის ჩვენ ქალაქში მომხდარი ავტოსაგზაო შემთხვევების სტატისტიკა. სტატისტიკა, რომლებიც მიმდინარე წელს ჩვენმა კამერებმა გადაიღო და არქივში შენახული მასალების რაოდენობის მიხედვით შედგა. ქალაქის ხუთი ქუჩა და ყველაზე სახიფათო ადგილები, სადაც ავტოსაგზაო შემთხვევები ყველაზე ხშირად ხდება. ავარიის გამომწვევი მიზეზები, ქვეითების და მძღოლების პოზიცია. თამთა ცირამოას და დავით ბადაგაძის სიუჟეტი. ნიშნები უნდა დაიცვა წესები, ეგ მარტო კი არ გააკეთეს. რუსთავი რეკორდს ხსნის ავარიებში, ეს რა ჭირს ამ ხალხს? ამ კუთხეში უკვე მერამდენად მოხდა ავტოსაგზაო შემთხვევა. მომკითხავი არავინაა. ხომ შეიძლება შესაბამისმა სამსახურებმა მოახდინოს სიტუაციის ანალიზი? სოციალურ ქსელში დატოვებული ამ კომენტარებიდან კარგად ჩანს, რომ ჩვენს ქალაქში ავტოსაგზაო შემთხვევებმა იმატა. მსგავსი შინაარსის წარწერების საინფორმაციო ხასიათი საიტებზე საკმაოდ ხშირად ხდება. ჩვენ დავინტერესდით, რამდენი ავარია მოხდა წლის განმავლობაში რუსთავში და რომელი ტერიტორია იყო ამ ხრივ ყველაზე სარისკო. ჩვენს მიერ გაშუქებული და მოძიებული ინფორმაციის თანახმად შევადგინეთ გარკვეული სტატისტიკა, რომელიც ბუნებრივია, ოფიციალური არ არის. არსებული ინფორმაციის თანახმად რუსთავში ხუთი ყველაზე სახიფათო საგზაო მონაკვეთი გამოვლინდა. აღმოჩნდა, რომ რუსთაველის ქუჩა მეხუთე ადგილს იკავებს. ანუ აღნიშნულ ტერიტორიაზე ავტოსაგზაო შემთხვევა წლის განმავლობაში 7 ჯერ მოხდა. ავარიების სიხშირით გამოირჩევა შარტავას ქუჩის მიმდებარე ტერიტორიაც. მოსახლეობის აზრით, აღნიშნულ ადგილზე ავარიები შესაბამისი საგზაო ნიშნების არარსებობის გამო ხდებოდა. მას შემდეგ კი, რაც ამ ტერიტორიაზე შუქნიშნები დამონტაჟდა, მძღოლები ფიქრობენ, რომ მოძრაობა დარეგულირდება და ავარიების რიცხვი შემცირდება. სარისკო ადგილი იყო, ნამდვილად გამოსწორდა სიტუაცია, რაც შუქნიშანი დააყენეს. შარტავიდა რომ მოდიხარ აქეთ სოკარის გაზგასამართთან და აი ეს შუქნიშანი მაგრა ჩველის რა, განტვირთვას მოძრაობას. აი აქ შემოდიოდნენ ძალიან სწრაფი სიჩქარით. ავარიები ხდებოდა და არც არავი ყურადღებას არ აქცევდა. ჩვენ ერთმა 20-მა კაცმა ტაქსის მძღოლებმა დავწერეთ მერიაზე განცხადება, რომ დააყენეთ აქ სვეტაფორი. საჯერ მოხდა ავარია რუსთავ-თბილისის დამაკავშირებელ ავტობანზე. გასულ წელს აღნიშნულ მონაკვეთზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობდა. ხშირად ხდებოდა მიმართულების შეცვლა, მძღოლები საუბრობენ საგზაო ნიშნების არარსებობაზეც. გზაზე არსებული პრობლემების საბოლოოდ ავარიების გამომწვევი მიზეზიც ხდებოდა. 13 შემთხვევა დაფიქსირდა რუსთავის გმირთა მემორიალთან. აქ უკანასკნელი შემთხვევა დღეს დილით მოხდა. მოსახლეობა ავარიების გამომწვევ მიზეზად საჭეს და მსხდომების არაკვალიფიციურობას ასახელებს. დღეს გამოხდება ყველაზე ხშირად ავარია თქვენი აზრით? ეგ დიდი ხანია გამოცხადებულია. აი მარჯვენა საჭიანი ისენი 80% ეგდი აღდენენ ამ იმასე. ხოლო ეს არის მიზეზი? Ну, тут троли дождеба. Ра თქმა უნდა, არ უნდა აპატი. მეორე გამოუცდელი არის და რა ვიცი. მაგის ბრალი არის რა უმეტესწილად ესო ფიქრო. ახშირებული ავარიები რისი ბრალია, რამ გამოიწვია? პრაქტიკის უცოდნობა. მე ახლა მეგობრობისა და ფალიაშვილის ქუჩების კვეთაზე ვიმყოფები. სწორედ ეს არის ის ტერიტორია, სადაც მთელი წლის განმავლობაში ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ავარიების ყველაზე მეტი შემთხვევა დააფიქსირა. შესაბამისად, ავტოსაგზაო შემთხვევების გამო დაღუპულთა რიცხვიც სწორედ ამ ადგილას ჭარბობს. ქრონიკის მიერ მოძიებული ინფორმაციით, მეგობრობისა და ფალიაშვილის ქუჩების კვეთაზე 2015 წლიდან დღემდე 23 ავტოსაგზაო შემთხვევა დაფიქსირდა. სიუჟეტში მოცემული ციფრები არ არის ოფიციალური ინფორმაცია. ეს მხოლოდ იმ ავტოსაგზაო შემთხვევების რაოდენობა, რომელიც ქრონიკის ობიექტებში გასულ და მიმდინარე წელს მოხდა.